ვაგრძელებთ საუბარს მეტად საჭირბოროტო თემაზე, სტერილიზაციის საკითხები და ინფექციები. შემოგვიერთდნენ სტუმრები: მარინა ასათიანი, ზიანის შემცირების საქართველოს ქსელის მედია კოორდინატორი; ლალი შარვაძე, ექიმი ინფექციონისტი, პროფესორი, მედიცინის დოქტორი; კოკა ლაბარტყავა, პაციენტთა ზიანის შემცირების საქართველოს ქსელის გამგეობის წევრი; და მარიამ ჯაში, საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს მინისტრის მოადგილე. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისათვის. ბევრ საკითხს შევეხეთ, ბევრ პრობლემატურ საკითხს, მაგრამ მნიშვნელოვანია, როგორ ვებრძვით ამ პრობლემატურ საკითხებს. ზიანის შემცირების საქართველოს ქსელი კომპლექსურად უდგება, არის გაერთიანება, როგორც მე მივხვდი, არასამთავრობო ორგანიზაციების და ასევე თქვენ ამბობთ, რომ ამ ბოლო წლების განმავლობაში რაღაც შეიცვალა და საზოგადოება მეტად გააქტიურდა. დღეს რა გამოწვევები დგას იმ ხალხის წინაშე, ვინც ინფიცირებულია და საზოგადოების წინაშე? მეორეოდ სიტყვით მიმოვიხილავ, თუ რა ორგანიზაცია ეს. ეს არის 23 ორგანიზაციის ერთობა და 4 წლის წინ ჩვენ ფოკუსირება გავაკეთეთ C ჰეპატიტის მკურნალობის ხელ მისაწვდომობაზე და ბოლო 3 წელია ჩვენ უერთდებით მსოფლიო საერთაშორისო დღეს C ჰეპატიტის კამპანიას. და მოკლედ მე ვთვლი, რომ რაღაც წარმატებული ნაბიჯები გადავდგით. ეს არის სამოქალაქო საზოგადოების ესეთი არაჩვეულებრივი მაგალითი, აი სადაც მოხდა არასამთავრობო სექტორის, პაციენტთა გაერთიანების, მთავრობის, მედიის გაერთიანება ჰეპატიტის მკურნალობის ხელმისაწვდომობის სფეროში. ჩვენი პირველი კამპანია დაიწყო 3 წლის წინ. ანუ საზოგადოებამ საერთოდ არ იცოდა რა არის C ჰეპატიტი, ანუ რასთან აქვს საქმე, და ჩვენი პირველი მიზანი იყო ის, რომ საზოგადოებას ქონოდა ინფორმაცია ამ დაავადების შესახებ. ჩვენ ეს მოახერხეთ, მართალია ძალიან ცოტა ადამიანი შემოგვიერთდა. შემდეგი კამპანია გახლავთ 2012 წელს. ეს იყო მისი სლოგანი: იცოდე შეცვალე, შეიცვალე, სადაც გავაკეთეთ ჩვენ მომლოდინეთა სია, გამოჩნდნენ აქტივისტები, გამოჩნდნენ ის ადამიანები, ვისთვისაც ეს პრობლემა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო, და სადაც ჩვენ შევძელით სამოქალაქო საზოგადოებამ, რომ თავრობას აეღო თავისი პოლიტიკური ვალდებულება მკურნალობისა, რომ დაენახა ეს პრობლემა და დაეწყო ფიქრი იმაზე, თუ როგორ დაეწყო მკურნალობა ამ C ჰეპატიტის დაავადების წინააღმდეგ. წლევანდელი ჩვენი კამპანიის სლოგანი გახლავთ: C არ იცდის, და ეს არის მიმართული ფარმების წინააღმდეგ. ნუ ცუდი სიტყვაა, მაგრამ შეიძლება ესე ვთქვათ, რადგან ბოლო 15 წლის განმავლობაში ფარმები არ წევენ ფასებს ინტერფერონზე, და ეს არის ორი ძირითადი ფარმაკო გიგანტი, ეს არის მერკი და როშეს ფირმა, რომლებიც მთელს მსოფლიოში ატარებენ. და 15000 ღირს მკურნალობა, და ეს წარმოუდგენელი ფასია, მოგეხსენებათ ყველასთვის. და ჩვენ გვინდა, და მხოლოდ 1% შეუძლია თქვენ საქართველოს საუბარი უზრუნ ორი დააფინანსოს მკურნალობა. 2010 წელს ჩატარდა ესეთი კვლევა, სადღაც ინფიცირებულ პაციენტთა მხოლოდ 1%-მა შეძლო მკურნალობა, ისიც სახლის გაყიდვის, კრედიტების და ასე შემდეგ. ანუ მამასისხლად უჯდება ჩვენ პაციენტებს მკურნალობა. ძალიან მნიშვნელოვანია ყურადღების მიქცევა იმ ადამიანების სადმი, რომლებიც არიან დაავადებული. მაგრამ მე მინდა უკვე ქალბატონ ლალისთან გადავიდე შეკითხვით და გავარკვიოთ მოსახლეობა, რა არის C ჰეპატიტი, რისი უნდა, რა უნდა ვიცოდეთ მის შესახებ? C ჰეპატიტი, აი დღევანდელი გადაცემაც იმის მაგალითი გახლავთ, რომ ძალიან ის მნიშვნელოვანი პრობლემაა. ინფექციური დაავადება, რომლის გამომწვევი არის ვირუსი, და სახელად ქვია ამ ვირუს C ჰეპატიტის ვირუსი. ღვიძლი უყვარს ძალიან და იწვევს ღვიძლის დაავადებას. მაგრამ რაღაც თავის თუ შეიძლება რაღაცა დადებითი ვთქვათ ამ დაავადებაზე, დადებითი ის გახლავთ, რომ დროში ძალიან გაწელილია პროგრესი თვითონ აი ამ დაავადებისა. მაგალითისთვის ვიტყვი, იმიტომ რომ ამის მე ვიცი, რომ დაინტერესება საზოგადოების ძალიან დიდია. მე ვხედავთ იმისა, რომ ინფორმაცია ბევრია, მაინც ყოველთვის არის ინტერესი, რომ ცეჰეპატიტის ვირუსმა, რომ ღვიძლის ტერმინალური მდგომარეობა, ანუ ის ცუდი მდგომარეობა ჩამოაყალიბოს, დაახლოებით ჭირდება ინფიცირებიდან, ანუ ვირუსი ორგანიზმში შეჭრიდან დაახლოებით 20-25 წელი.
და არა ყველა ადამიანში ეს დაახლოებით ესეთია ბუნებრივი მიმდინარეობა ოფიციალურად რომ ინფიცირებულთა ანუ იმ ადამიანთა ვისაც ჰეპატიტი აქვს დაახლოებით 30-40% უვითარდება დროთაგან ეს ლაპარაკია უმკურნალო შემთხვევაში თორემ უმკურნალობა სხვა ჰეპატიტებიც ხო ცე იცით რა ჩვენ დღეს ჰეპატიტზე ვლაპარაკობ თორე ისე რა თქმა უნდა კი რასაც ქვია ვირუსული ჰეპატიტები ეს ჩამონათვალი გრძელია საკმაოდ იქ არის თქვა ა ჰეპატიტი ბ ჰეპატიტი ც ჰეპატიტი დ ჰეპატიტი ანუ დელტა ჰეპატიტი ეგრეთ წოდებული და კიდე ცოტა ნაკლებად შესწავლილი და შესაძლებელი საქართველოს შეიძლება ც ჰეპატიტის სიმპტომები გამოვლინდეს და მიხვდეს ადამიანი რომ მას ეს პრობლემა აქვს. იცით რა, ერთ-ერთი უცნაურობა არის კიდევ ამ დაავადების ის რომ ბევრი უცნაურობა აქვს და ერთ-ერთი უცნაურობა არის ის რომ შემთხვევათა ძალიან მაღალ პროცენტში ეს დაავადება არის უსიმპტომოდ მიმდინარე. აი დაახლოებით 70-75% ვირუსი შეიჭრება, ადამიანი ვერაფერს ვერ გაიგებს და ისე ჩამოყალიბდება ქრონიკული ც ჰეპატიტი დაავადება, როგორც ასეთი და ადამიანმა ამის შესახებ არაფერი არ იცის. მაგრამ ანუ სისხლის ანალიზიდან ჩანს, 20-25% შესაძლებელია, რომ სიმპტომები შეჭრისას, ანუ თავიდან დასაწყის ეტაპზე იყოს და ეს არის ჩვეულებრივი სიმპტომები რა, რითაც არ განსხვავდება ც ჰეპატიტი, სხვა ჰეპატიტებისგან სიყვითლე, ინტოქსიკაციის მოვლენები, შეიძლება ტემპერატურა, გულის რევა ღებინება და ანუ ეხა ამას ეს ბევრი ადამიანმა იცის. და რა მკითხეთ თქვენ? კაპიტან მე მინდა კითხვა გადაუხვია და კი არა გადაუხვია და მე მეც დამავიწყდა რა კითხვა დავსვიდა თავად მე მაქვს 200,000 დაფიქსირებული შემთხვევა მხოლოდ აღრიცხულ შემთხვევებზეა საუბარი და მაინტერესებს თქვენ როგორც ექიმი როგორ ფიქრობთ თან რეგიონში ვართ ცუდად მაგრამ ერთ-ერთ პირველ ადგილზე შეიძლება ითქვას რა განაპირობებს სისხლის ანალიზით თუ შეიძლება გამოშთეს თუ შეიძლება მაშინ დაბრუნდები და მე თქვენი შეიძლება პრინციპში ხო ოფიციალურად მიეკუთვნება ლაბორატორიულად სადიაგნოსტიკო დაავადებათა რიცხვს, რაც იმას ნიშნავს, რომ კლინიკურად რაც არ უნდა ეჭვი იყოს, რომ ადამიანს აქვს ეს ჰეპატიტი, არ შეიძლება ამ დაავადების დიაგნოზის დასმა. აუცილებლად უნდა გაუკეთეს ტესტირება, ანუ ლაბორატორიული გამოკვლევა და თუ გვეუბნება ლაბორატორიული გამოკვლევა რო არის, ესე იგი არის, იმიტომ შეიძლება გავდეს რაღაც რაღაცეებით, მაგრამ არ იყოს. და თუ ლაბორატორია გვეუბნება რო არ არის, ესე იგი არ არის, მაგრამ თუ გვეუბნება, ესე იგი არის. დავხმარეთ ამ 200,000 ინფიცირებული შემთხვევას, ეს ისაც ფიქსირებულია, მაგრამ თუ დავეხმობთ საერთაშორისო ორგანიზაციების კომენტარს, არის გაცილებით მეტი ადამიანი. თქვენ როგორც ექიმი, რას უკავშირებთ, რასთან არის ეს კავშირი? რატომ გაიზარდა ასე რიგად იცით? იცით რა, აქ მეტნაკლებად ზუსტად შეგვიძლია ვთქვათ, რას უკავშირებთ ჩვენს ქვეყანაში ც ჰეპატიტის ვირუსის ესე მაღალ გავრცელებას, ანუ პრევალენტობას დაახლოებით, ну, შეიძლება ცოტა მოძველდა მონაცემები, მაგრამ ყველა მიცის ეს ციფრი, ტრიალებს და რაღაცა დაახლოებით 7%-ამდე არის ზოგადი მოსახლეობისა. ინფიცირების პროცენტი. როცა ეს კვლევა ტარდებოდა, ამ კვლევაში მონაწილეობდით ჩვენი ჯგუფი და მაშინ ისიც შევისწავლეთ თუ სარისკო ქცევა რომელი იყო უფრო თქვათ აი მაღალი პროცენტით და ეს იყო ნარკოტიკების ინექციური ნარკოტიკების მომხმარებელი. და სხვა კვლევაც იყო რამდენიმე ჩატარებული საქართველოში და აი იმ კვლევებმა დაადასტურებს რომ ინექციური ნარკოტიკების მომხმარებლებში დაახლოებით 70-75% აქვს ჰეპატიტი. დიახ, ანუ ყველაზე მაღალი სარისკო ქცევა. მე რომ მოდი სხვა ვთქვათ, მაჩვენებლები ხარ უნდა დაგვავიწყოს, რომ ჰეპატიტის ქესობრივი გზითაც გადადის, მართალია დაბალია პროცენტი, სულ რაღაცა 2-4%-ია, მაგრამ ეს პროცენტი არსებობს. სხვადასხვა სამედიცინო მანიპულაციები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მინდა შეჩერდეთ ხოლმე სამედიცინო მანიპულაციები, მაშინ როდესაც არის ინსტრუმენტი სტერილიზაციის გარეშე, ან ნაკლები სტერილიზაცია აქვს. ხალხო მარიამ მაგაზებს საუბრობდეთ სტერილიზაციის მნიშვნელობაზე პირველ ბლოკში. არ არსებობს სამსახური, რომელიც ამას აკონტროლებს. აქვს თუ არა თქვენ სამინისტროს რამე გეგმა, რომელიც ამას გააკონტროლებს, ანუ შეიძლება თორე სამსახური, რომელიც ამას გააკონტროლებს, სტანდარტების შესაბამისად თუ აღიჭურება კლინიკები და საერთოდ მიექცევა ყურადღება, იმიტომ რომ ნაკლები ინფიცირება მოხდეს. მოდით
განმარტებისთვის ვთქვათ, რომ დღეს კონტროლის მექანიზმები არ არსებობს ან ძალიან სუსტია ამბულატორიულ, არა ჰოსპიტალურ სექტორში. როდესაც საქმე გვაქვს ჰოსპიტალურ სექტორთან, იგი ინფექციის კონტროლი და ასევე მანიპულაციები და იგივე სალიცენზიო პირობებიდან დაწყებული მთელი რიგი ჩარევები კონტროლდება, ასე თუ ისე, ავად თუ კარგად, ვერ ვიტყვით, რომ ეს იდეალურ დონეზე გვაქვს დღეს. მაგრამ არიან ადამიანები, ვინც პასუხს აგებენ. რა თქმა უნდა. რაც შეეხება პოლიკლინიკებს, მათ შორის და ამბულატორიულ სერვისებს და მათ შორის სტომატოლოგიურ სერვისებზე განსაკუთრებით დიდი ყურადღება მახვილდება, ამ კუთხით ნამდვილად გასაძლიერებელი გვაქვს მუშაობა. პირველ ეტაპზე სამინისტრომ შემოიღო პირველადი ჯანდაცვის მინიმალური მოთხოვნები, გაგიკვირდებათ, მაგრამ დღემდე არ არსებობდა პოლიკლინიკებისთვის და ამბულატორიებისთვის ბაზისური კრიტერიუმები და მოთხოვნები, მაგრამ ეს იყო ის მემკვიდრეობა, რაც დაგხვდა. და რეალურად ყოველ დღე რაღაც პატარ-პატარა ნაბიჯებით მივდივართ იმისკენ, რომ რეალურად გაძლიერდეს როგორც ხარისხის კონტროლი, ასევე თვითონ ხარისხის მართვის სისტემებზე. უბრალოდ ეს იგივე შეეხება იმ სილამაზის სალონებს, სადაც ეს მანიპულაციები ხდება. სილამაზის სალონების სამწუხაროდ ჩვენი პირდაპირ სფერო არ არის, თუკი არ ხდება თქვა სამედიცინო მანიპულაცია. ხო, ანუ იგივე არის ენის გახრეტა და ასე შემდეგ, რომელიც პირსინგი და ასე შემდეგ. ეს არის სფერო, რომელიც აუცილებლად უნდა გარეგულირდეს. ხო, ანუ ვინ უნდა გააკეთოს მაშინ? ვინ თუ არა სოციალური დაცვის სამინისტრო, ხო, თქვა კომპლექსურად შემოდის ჩვენ სამინისტროს კონტროლის ცენტრთან ერთად, ჩვენ მოვიფიქროთ ზუსტად მექანიზმებს, როგორ შეიძლება თქვა სილამაზის სალონებთან მიმართებაში ჩაერთოს თქვათ კონტროლის მექანიზმები. რაც შეეხება სამედიცინო დაწესებულებებს, ეს რა თქმა უნდა ცალსახადა არის ჯანდაცვის სამინისტროს პრეროგატივა და ამ კუთხით. ქალწარმეებ ძალიან კარგი პრაქტიკა აქვთ ბევრ ქვეყანაში, იგივე შვეიცარია, გერმანია, ამ საკითხთან ბრძოლის და თქვათ სამედიცინო, სადაც სამედიცინო კულტურა ძალიან მაღალია. ბევრი ორგანიზაცია მუშაობს, ბევრი რეკომენდაცია იწერება, მაგრამ საქმე-საქმეზე რომ მიდგება, ან ადაპტირების პრობლემაა ჩვენს რეალობაში, ან კიდევ რაღაც. ამ შემთხვევაში რამით შეგვიძლიათ ვიხელმძღვანოთ ისეთით, რომელიც მოერგება ჩვენს პრობლემებს? ეს ნებისმიერი საკითხის და ნებისმიერი, თქვათ, ინსტრუქციის ადაპტირება აბსოლუტურად შესაძლებელია. ამის მაგალითები გვაქვს. როდესაც C ჰეპატიტზე ვსაუბრობთ მაგალითად, იგივე შიცის პროგრამაში ჩვენ შეიძლება გამოვიყენოთ როგორც ქართული რეალობის, აი, ნათელი მაგალითი, დაწყებული თვითონ მკურნალობის ფასების გაიაფებიდან, თავად დიაგნოსტიკის, მკურნალობის და სარეაბილიტაციო ღონისძიებების, თქვათ, სისრულით დასრულებული. მე მქონდა ბედნიერება, რომ ჩართული ყოფილიყავ ძალიან აქტიურად შიცის პროგრამების, ასე თქვათ, გაუმჯობესების, თქვათ, ძალისხმევაში და ცეჰეპატიტთან მიმართებაშიც, რა თქმა უნდა, არსებობს აპრობირებული მეთოდები, არსებობს ღონისძიებები, რომელიც ინერგება სხვადასხვა ქვეყანაში და ჩვენ სწორედ საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკის ადაპტაციით უნდა მივაღწიოთ შედეგს. რაც შეეხება პრობლემას ადაპტაციის პროცესში, ცით ნამდვილად სამწუხაროდ ვაწყდებით წინააღმდეგობებს სხვადასხვა, თქვათ, ექიმთა ასოციაციებში თუ თქვათ დარგის სპეციალისტებს შორის. ეს არის თქვათ ძალიან მნიშვნელოვანი, ასე თქვათ, ურთიერთშეთანხმება ხმების და კონსენსუსის საკითხი ძალიან ხშირად. გასაკვირია, მაგრამ რეალურად აი ამ პრობლემებს ვაწყდებით და სწორედ ამიტომ ხშირად იჭიმება იგივე, თქვათ, სტანდარტების შემუშავების პროცესი. ანუ რა, რომ განგვიმარტოთ, წინააღმდეგე არიან რაღაცულებების თქვენი მხრიდან? თუ თქვათ, მათ აქვთ რაღაცნაირად წინააღმდეგობა ნაკლებად, უბრალოდ როდესაც ხდება ადაპტირება, იმიტომ რომ სხვადასხვა რეალობა გვაქვს, აქ არ არის მხოლოდ უშუალო ჩარევაზე საუბარი, თვითონ კონტექსტი ჯანდაცვის სისტემის იგივე სკანდინავიის ქვეყნებში თუ შეერთებულ შტატებში აბსოლუტურად განსხვავდება. კულტურა თვითონ სამედიცინო სერვისის მიწოდების და ხარისხის მონიტორინგის აბსოლუტურად განსხვავებულია და ჩვენ პრინციპში პირველ ნაბიჯებს ვქამთ ამ. აქ კიდევ ერთი საკითხია, ძალიან დიდი ბიზნეს ინტერესი, რაც ბოლო წლებმა გვაჩვენა და ბევრი კლინიკა და ასევე დიდი ბიზნეს ინტერესია, რაც არის წამლის ღირებულებაზე საუბარი. $15,000 ჯდება მკურნალობა, სოფლიოს ბევრ ქვეყანას აქვს პრაქტიკა და ბატონო გოგა, თქვენ გაქვთ ინფორმაცია ამ პრაქტიკის შესახებ, როგორ დაძლიეს ეს პრობლემა და დაიწია წამლის ფასმა? ჩვენ შემთხვევაში როგორ უნდა მოვიქცეთ? თქვენი აქცია ქალბატონმა ახსენა, რომელიც გამართა ორ წარმოებელ კომპანიასთან. მოსახლეობის თემის აქტუალიზაციისთვის, რომელიც ძალიან პრობლემურია და მწვავედ დგას დღესაც ჩვენს ქვეყანაში, თუმცა ქმედითი ნაბიჯები უკვე იგეგმება და ჩვენ რა თქმა უნდა პაციენტთა გაერთიანებას წარმოვადგენ, მე ამავდროულად გარდა იმისა, რომ წარმოვადგენ თქვა ზიანის შემცირების საქართველოს ქსელს,
ძალიან მნიშვნელოვანი ეს ნაბიჯები მივესალმებით ამას, მაგრამ როგორც ასეთი ჩვენ 3-4 წლის წინ სულ სხვა მოცემულობა ქონდა. ასე ვთქვათ, პრობლემა იდგა ორი კუთხით, ეს იყო თემა, სტიგმატიზირებული იყო ასე ვთქვათ და უკავშირდებოდა ნარკოტიკების ნარკოტიკების მოხმარებას და აღმოჩნდა, რომ ეს არ არის და სხვა ასე ვთქვათ პრობლემებიც არის გადაცემის გზები და რაც თქვენ აღნიშნეთ პირველ რიგში ფასი, რომელიც არის ხელმიუწვდომელი უმრავლესობისთვის იმ ადამიანებისთვის, ვისაც პრობლემა აქვს ტრაუმდან დაკავშირებით. ჩვენ ასე ვთქვათ შევქმნით პაციენტთა გაერთიანება, პაციენტთა თვითორგანიზაცია და მიგვაჩნია, რომ ჩვენი აქტიურობა ასე ვთქვათ ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ პირველ რიგში უნდა დავიცვათ ჩვენი ფუნდამენტური უფლებები ჯანმრთელობაზე და სიცოცხლეზე, რა თქმა უნდა. ამის გამო ზუსტად ჩვენ გუში მქონდა აქცია, ვიტყოდი რომ საკმაოდ ისეთი ფართო მასშტაბიანი და იმ ფართო გაშუქებადი და გავაპროტესტეთ ასე ვთქვათ ბოდიში მომეთხოვე, მაგრამ ის სიძუნწე, რასაც ფარმაკომპანიები ამდენი წლის განმავლობაში ასე ვთქვათ ავლენენ. ეს არის ორი ფარმაკომპანია, როშე და მერკი, რომლებმაც შექმნეს ეს ბრენდი პედიმილებული. საერთაშორისო მინდა ხაზი გავს, ამიტომ ესეც მნიშვნელოვანი კომპონენტია და არა ადგილობრივი, რომელსაც შეუძლია ჩაანაცვლოს ეს კომპანიები და ამით დაიწიოს ფასმა. თუ არ გამოვა ადგილობრივი არაცნობია. თუმცა ეგვიპტის პრაქტიკა იყო. ეგვიპტის პრაქტიკასთან დაკავშირებით გეტყვით, ეს კომპანიები მიუხედავად იმისა, რომ დაახლოებით მათ 1 მილიარდი დოლარი აქვს დახარჯული ამ პრეპარატის შექმნაში და 30-ჯერ მეტი თანხა აქვს ამოღებული, მაგრამ დღესაც მამასისხლად ყიდიან ამ პრეპარატებს იმ ადამიანების სიცოცხლის ხარჯზე, ასე ვთქვათ, ვისაც ეს პრობლემა აქვს. რა თქმა უნდა, არსებობს სხვადასხვა ქვეყნების პრაქტიკა და ჩვენ ზუსტად ასე ვთქვათ, ჩვენს გაკვირვება საერთოდ გამომდინარე გამოვხატავთ, რომ არსებობს ეგვიპტის მაგალითი, სადაც 2000 დოლარი არის ვთქვათ მკურნალობის კურსი. იგივე პრეპარატები. შესაძლებელია დაიწიოს ფასმა და შესაბამისად მკურნალობის შედეგს, კარგ რეზულტატს მიაღწევს უფრო მეტი პაციენტი, ვისაც აქვს C ჰეპატიტი დადგენილი ვირუსი. გარდა ამ მკურნალობისა კიდევ არის სტიგმა, რომელიც არის საზოგადოებაში. ამასაც უნდა ვებრძოლოთ, მე ამას ბრძოლას ვუწოდებ დამეთანხმებით ალბათ. ამასთან დაკავშირებით ქაოტონო მარინა, გიპასუხოთ, მედიის როლი, თქვენი როლი ძალიან დიდია ამასთან და კავშირებით, საზოგადოების სწორად ინფორმირებულობა, თუმცა მე ნარკომანიასთან დაკავშირებით აღნიშნე, რომ ეს თითქოს ნარკოტიკების, მხოლოდ ნარკოტიკების მომხმარებლების პრობლემა იყო, მაგრამ ესეც ჩვენი მოქალაქეები არიან და მათ უნდა ქონდეთ ხელმისაწვდომობა სტერილურ საშუალებებზე და აქედან გამომდინარე ის სტიგმა უნდა დაიმსხვრეს, თქვა დღეს რაც არსებობს და საქართველოს მოქალაქეებს უნდა მიეცეს შესაძლებლობა იმკურნალონ და ამ თვალსაზრისით კიდევ ერთხელ მინდა მივესალმო იმ კმედით ნაბიჯებს, რომელიც უკვე გადაიდგმება ცოტახანში, ჩვენ დარწმუნებული ვართ ამაში, ეს იქნება პირველ რიგში პენიტენციალურ სისტემაში და ამას მივესალმებით, რომელიც ток-შოუში აღნიშნა ბატონმა არჩილმა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია პირველი ნაბიჯი პენიტენციალურ სისტემაში, რომ დაიწყოს მკურნალობა, იმიტომ რომ იქ სამჯერ მეტია, ვთქვათ, რისკი გავრცელების ამ ადამიანებს თეორიული შანსიც არ აქვს, თქვათ, საკუთარი სახსრებით იმკურნალოს და ჩვენ პაციენტებს მიგვაჩნიათ, რომ ეს სწორედ პირველი ნაბიჯი იქ გადადგმული იმკურნალობის დაწყების ძალიან სწორი იყო და რა თქმა უნდა მივესალმებით ჯანდაცვის სამინისტროს ინიციატივას და იმ პროგრამას, რომელიც უკვე იწერება და სექტემბერში როგორც ვიცით სად იქნება და ამასთან დაკავშირებით ქალბატონი მარიამი უფრო ცლად ისაუბრებს და კიდე ერთი მინდა გაუსვა ხაზი, რომ სწორედ ამ პროგრამების წერაში პაციენტები არიან სრულად ჩართული და ძალიან გამჭვირვალე ეს პროცესი და აი ძალიან პაციენტი გვეყოლება ჩვენ ბოლო ბლოკში და მაგალითს მოგვიყვება, როგორ იბრძვა თქვენ პაციენტი, მაგალითი იმისა, როგორ იბრძვიან პაციენტები საკუთარი უფლებების დასაცავად. პაციენტებს ეს თავის თავზეა გადატანილი და ამიტომ ვიღაცის თეორიული ცოდნა არ ჭირდებათ. ქალბატონ მარიამ, მე მესმის, რომ ბიზნესში სახელმწიფო არ უნდა ჩაერიოს, მაგრამ როდესაც მონოპოლიზაციაზეა საუბარი და როდესაც არის გაბერილი ფასები, რაღაცნაირად რეგულაცია უნდა უზრუნველყოს. ამ შემთხვევაში როგორი იქნება სახელმწიფოს პოზიცია წამლის ფასებთან დაკავშირებით? და დაზღვევა იმუშავებს თუ
არა და ზღვის პრობლემაც იყო დასაწყისში და ეს მექანიზმიც როგორ ჩაჯდება? C ჰეპატიტის ანტივირუსული ან მედიკამენტების ფასების დაწევაზე გვაქვს საუბარი და სწორედ სამწლიანი პროგრამა, რომელიც ახსენა ბატონო კოკამ, შემუშავების პროცესში აგვისტოს ბოლოს დაიდება კონკრეტული სამოქმედო გეგმა თუ მომავალი 3 წლის მანძილზე როგორ შეიძლება მივახციოთ პაციენტებისთვის C ჰეპატიტის ანტივირუსული მკურნალობის ეგრეთ წოდებულ უნივერსალურ ხელმისაწვდომობას. ეს არის ჩვენი ამბიცია, ეს არის ჩვენი მიზანი და 2014 წლიდან ჩვენ იმედი გვაქვს, რომ სუნცირე 1000 პაციენტის კოჰორტიდან დავიწყებთ მკურნალობას. რაც შეეხება ფასებზე ზემოქმედებას, რა თქმა უნდა, სახელმწიფო ვერ ჩაერევა პირდაპირ კერძო სექტორის, ასე ვთქვათ, ვერც რეგულაციებში და ვერც ვთქვათ ფას წარმოქმნის პროცესში, მაგრამ გაერთიანებული შესყიდვებით, ძლიერი პოლიტიკური ნებით. მთავრობას აქვს საშუალება, რომ იმოქმედოს თუნდაც ოლიგოპოლის, ანუ ორი ძირითადი მოთამაშეა დღეს მერკი და როშე, თუნდაც ამ ორ წარმოებულს შორის შეიძლება კონკურენციის, ესე ვთქვათ, კონკურენტულ პირობებში ფასეს მნიშვნელოვანი ზემოქმედება. ამის მაგალითი უკვე არსებობს 2012 წელს, როდესაც მოხდა პირველი შესყიდვა სახელმწიფო ტენდერით შიცით ინფიცირებული პაციენტებისთვის, ინტერფერონის ფასი 60%-ით გაიაფთა. კონკრეტულად იმ შესყიდვისთვის ეს არ გავრცელებულა სამოქმედო სამოქალაქო ზოგად სექტორზე. ჩვენი მიზანია, რომ არამხოლოდ სახელმწიფო შესყიდვებისთვის, რომელსაც ჯანდაცვის სამინისტრო და სასჯელო ასრულების სამინისტრო შეისყიდიან, არამედ ეს მაქსიმალურად იქნებ გავრცელდეს და იმოქმედოს აი ამ პროცესებმა ზოგადად წამლის ფასი ადგილობრივ ბაზაზე. ძალიან მნიშვნელოვანია ჩართულობა სამინისტროსთვის სახელმწიფოში ამ პრობლემაში, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ ყველამ ვიცოდეთ, ეს პრობლემა გვეხება ყველას, აბსოლუტურად ყველას. ამიტომ ამ პრობლემას უნდა ვებრძოლოთ, მხარ დაუჭიროთ მასთან ბრძოლის ხერხებს, ხო? ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა დავავანოს, ასე ვთქვათ, ჩვენი ნაციონალური კამპანია, რომელსაც აწყობს ზიანის შემცირების საქართველოს ქსელი პაციენტთა თვითორგანიზაციებთან და პაციენტთა გაერთიანებასთან ერთად. ხვალ იქნება მრგვალი მაგიდა, სადაც მოწვეული იქნებიან სტუმრები სხვადასხვა სფეროდან, მათ შორის სამინისტროებიდან და ჩვენ წინა წელს გვქონდა, ასე ვთქვათ, ერთდღიანი კამპანია, ეს იქნება კვირეული, რომელიც გუშინ დაიწყო, 27-ში გაგრძელდება ქვეყნის დიდ ქალაქებში, ასე ვთქვათ, გამართება ერთგვარი მსვლელობა და იქ გაჩერება და შეერთება აქტივისტებთან და იქ, ასე ვთქვათ, წარმოდგენა ჩვენი პრობლემების. 28-ში აქცია, ასე ვთქვათ, განდაინაცვლებს ბათუმში და დღის განმავლობაში ჩვენ გავავრცელებთ საინფორმაციო მასალებს, ხოლო საღამოს ამბანის კოშთან დაწყდა სრულდება კონცერტით, სადაც ვიწვევთ ყველას კონცერტის მოსასმენად და იმ პრობლემების, ასე ვთქვათ, ნაწილობრივ გასაზიარებლადაც, რომელიც ჩვენ წინაშე და ასე ჩვენი არხიც ერთვება ამ კამპანიაში და სხვა არხებით. 28 ივლისს იქნება გადაცემა, სადაც ბევრ შეგვიძლია მონაწილეობა მივიღოთ, თუნდაც იმით, რომ დავაფიქსოთ ჩვენი მოსაზრება, მივიღოთ ინფორმაცია, როგორ თანადგომა, როგორ გამოუხატოთ ამ ხალხს, ძალიან ინფიცირებულ ადამიანებს. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ინფორმირებისთვის. ის დროა გადავინაცვლოთ ჩვენს თანაწამყვანთან.